საშემოდგომო გაწვევა პოლიტიკური ნიშნით ოპოზიციური პარტიების წევრები არმიაში გაწვევის პრობლემებზე ანალიტიკოსები სამხედრო კონტიგენტის ხმებით მანიპულირებაზე საუბრობენ. საშემოდგომო გაწვევის დროს, რომელიც 21 დღის წინ დაიწყო და 31 დეკემბრამდე გაგრძელდება, ჯარში მობილიზებული იქნებიან 18-დან 27 წლამდე ასაკის ის მოქალაქეები, რომლებსაც არ აქვთ სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევისაგან გათავისუფლების ან მისი გადაავადების უფლება, თუმცა უკვე არსებობს ფაქტები, რომლის მიხედვითაც ჯარში ადრე ჯანმრთელობის პრობლემების გამო გათავისუფლებულ პირებს იწვევენ. საშემოდგომო სავალდებულო გაწვევის ფარგლებში ახალგაზრდები სულ უფრო ხშირად აცხადებენ, რომ მათი არმიაში წაყვანა პოლიტიკური ნიშნით ხორციელდება. ქართული ოცნების წევრი ზურაბ ბურდული გამწვევი პუნქტის თანამშრომლებს 15 წუთის განმავლობაში საპირფარეშოში ხავდა ჩაკეტილი და ემუქრებოდნენ. ბურდული აცხადებს, რომ გამწვევ პუნქტში მასზე პოლიტიკური ნიშნით ზეწოლა ხორციელდებოდა. ჩემზე იყო უფრო ფიზიკური ზეწოლაც იყო და სიტყვერიც იყო და შეურაცხყოფაც იყო იმ დაცვის წევრების მხრიდან. გენერალთა კლუბში აცხადებენ, რომ არჩევნებში შეიარაღებული ძალების ხმები, როგორც წესი, მართველი გუნდის ანგარიშზე ირიცხება და დახურულ უბნებზე ხმებით მანიპულირება ხშირი შემთხვევაა. ჯარში ძალიან დიდი ბერკეტებია, იმის არის ზეგავლენა მოახდინო პირად შემადგენლობაზე, არამარტო წესდებებით, არამედ უბრალოდ ხმის გაყალბება შეიძლება. მაღალი დონე შეიძლება იყოს, რომ არ მოიყვანო ის ოპოზიციონერი ჯარისკაცი საარჩევნო უბანში რაღაც მიზეზების გამო და მისი ხმა სხვამ გამოიყენოს. კლევარები ფიქრობენ, რომ არმიაში პოლიტიკური ნიშნით გაწვევა რეზერვის სისტემის ანალოგიურად მიმდინარეობს. ამის მიზეზად კი გამწვევი პუნქტების გაუმჭვირვალობას ასახელებენ. ვისაც რეგიონებში განსაკუთრებით არიან აქტიურად პოლიტიკური ადამიანები, მათი ინვადით მოწყვეტა პოლიტიკას რავადით სასაც ეს კანონი ითვალისწინებს, იქნება ძალიან სასარგებლო ალბათ ნაციონალური მოძრაობისთვის. ქართული ოცნების აქცია რო იყო მცხეთაში, ერთ-ერთი გოგო წამოვიდა და იმის ძმაც დაბარებულია, დაიბარა სოსო ზაქაიძემ და პირდაპირ მოთხოვა რომ წამოსულიყო, ანუ ისინი დაფიქსირებენ ამ ყველაფერს ღიად, ჯარში უნდა წავიყვანო. სამხედრო სავალდებულო სამსახურში მოქალაქეთა 2012 წლის საშემოდგომო გაწვევა 1 აგვისტოდან დაიწყო და 31 დეკემბრამდე გაგრძელდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებულ გასამხედროებულ დანაყოფებში გასაწვევ მოქალაქეთა რაოდენობა 1450 წლამდელი დგანისაზღვრა. საშელახსრულების დეპარტამენტში 1300-ით, ხოლო შეიარაღებულ ძალებში 6762-ით.